ვენერეთის და ლაუს გადაღების პროცესში ჩუბობდა სულ რა ლაუსი ნაა ის ისაა კამერა ლაუსი ის არა ის სახლია პოეზიით ფული გიშოვიათ? არა, ერთი ლაპარაკი. კი, მე კი. აღარ მე არ ვიცოდი რა. არა, მე კი შემთხვევით. რა, ჩემ მეგობარს რაკეთს ვიყიდე.
ჩვენ გამოდიოდი. ვარყოფითი აურა ქონდა ეთყობა და. ანუ ვაფშე არ ქონდა რა. აქ აურის სტოპზე არა. აკარაფერია ის ვივეთი თქო. აა მოვედით. იქიდან ვეგა ჯერ ის ლეგენდა. მოიცეთ ბოლომდე უნდა გავთავაზე? ხო. და ეგ არის. აუ სნიკერსი ვიწიდე ფაშა ნაკი. არა არა ეგეც რა არის ფაკტი რა გავხარჯე. აუ ხო სნიკერსი რა შოკოლადი. გეყვეწევი. პატარა სოფელში ეგეც არის. და გოგო დგავარ სოფელში, შუა სოფელში და სიგარეტს ვეწევი. გაჩერათ ა ხელი დაუქმნიეთ ა დარია ნახეთ ფერები ხელი ხეთა მას ამონები გადავიღე და ა იარმა საკუთინი ჩაიდეთ და აკი ვიციო სად მივდივარ? რა აღარ მახსოვს ჩასახვევი იქიდან. წამოიქიდან. აქედან აღარ. Thank you.